სინაწონებში გამყარილზე მას და მაისურაძეიც. სამაგეროდ სულეიმანიშვილი თვითონ ცოტა უფრო ტანსული ჩანს, მაგრამ მარძმანაშვილზე ეცუნება. ისევ აქტიური იყო, ეხა სულეიმანიშვილი თუნდაც თავად მოყვა ეხა პარტებში და ორი ქულა მოიპოვა სოლომონ მანაშვილი. აღკვეთა მან სულეიმანიშვილის მცდელობა შესულიყო ფეხში, გადაიყვანა, ეხლა კიდე დაატრიალა და უკვე 5-0 რაღაცა ხერხი საჩი შესვლის ეხა მეორე და ხერხი აი ახლა საბოლოო ჯამში აქედან იხეირა ისევ მანაშვილი. აკურატ და თავისივე თანაკალაკელი ექცევა. თუმცა ჯერჯერობით რეალობა სხვანაირია. აი ახლა ძუკა აი აქედან რაღაც უნდა გამოვიდეს კი ბატონო, შვენიერი გდება შეასრულა მანაშვილმა და შემდეგ უპასუხა თავშდები მანაშვილმა. 4 ქულიანი ვილეთ შეასრულა ახლა სულეიმანიშვილმა და 2 ქულით უპასუხა მანაშვილმა. ძალიან კარგი ეპიზოდი, ძალიან გამიკვირდა ეს პოდკასტი. ამასობაში შევიდა ისევ ფეხში სულეიმანიშვილი, მანაშვილმა გააკონტროლა, შეიძლება თავადაც შეასრულოს ილეთი. ორი ქულა მისცეს სულეიმანიშვილს და გათანაბრდა. კი, სულეიმანიშვილმა აი და ატრეალა ძალიან ჩანდა უკვე რომ ვეღარაცებდა. მაშინ იქნებოდა 7-6 კი, ჩელენჯი რო არ გაიქნებოდა კიდე. მანაშვილი უტევს დაიბრუნა მან უპირატესობა 5-7. ეხა შეიძლება დაატრიანოს კიდე. ყოველ შემთხვევაში კარგი პოზიცია აქვს ამისო, ნახოთ თუ ეყოფა ძალა, მაგრამ არა მეტოქის ფეხიც დაიჭირა მან გაუჭირდება სულეიმანიშვილს და ეს ეხლა წესი თუნდა დასრულებულიყო ხარჯიდან გაყვანით, მაგრამ არ მოინდომა ეს მანაშვილმა და 4 ქულა რა შემიიღო აქ დაუგებარია. ეხა ჩვენ გველის დაჯილდოება ოპციონით კატეგორიაში და ამ ყველაფრის შემდეგ დაიწყება უკვე თუ